ერთი-ერთი ორი გისმენთ, რით შემიძლია დაგეხმაროთ. Ბირთვის ის გზის 25 კილომეტრზე მანქანით გზიდან გადავარდი. დაშავებული ბრძანდებით? Არა, დაშავებული არ ვარ. შეინარჩუნეთ სიმშვიდე. Სამაშულო ბრიგადა უკვე გზაშია. Მადლობა. Ორი 2015 წლიდან, მხოლოდ ყრუდასმენა დაქვეითებულ პირებს შესაძლებლობა მიეცათ ვიდეოზარის საშუალებით დამოუკიდებლად დაუკავშირდნენ ას12-ს. გარდა ვიდეოზარისა, მათ SMS-ის საშუალებითაც შეუძლიათ ას12-თან დაკავშირება. ას12-ში შემოსულ ვიდეოზარებს და SMS-ებს ჟესტური ენის მცოდნე ოპერატორები პასუხობენ. ორივე სერვისი უფასოა და ხელმისაწვდომია 24 საათის განმავლობაში, მთელი საქართველოს მასშტაბით. Ყურადღება. Სერვისით სარგებლობისთვის აუცილებელია წინასწარი რეგისტრაცია ვებგვერდზე www.1.1.2.g.